ერთი ორი გისმენთ რა მისამართს ეჭირებ დახმარებას. გამარჯობა. გამარჯობა. ძეგლი არის სუდად 39-ზე მეტი სიცხე აქვს. მისამართი შეგიძლია მითხრა? დიახ, თბილისში ვარკეთილი მე-6 კორპუსი, მე-3 სადარბაზო. სადარბაზო სანლიც კოდი ხომ არ ჭირდება თუ იცი? არა. ამ ნომერზე დაკავშირება შესაძლებელია? კი. სახელი და გვარი მითხარი შენი? ბარბარე ჩიმინტია. და თუდად ვინც არის სახელი და გვარი? იამზე სიტინავა. რამდენი წლის არის? 47. რა აწუხებს? ანუ 39-ზე მეტი სიცხეს და წამლეს როცა დავალევინებთ ხოლმე, უფრო აუწევს ხოლმე სიცხე. დაუწევს ხოლმე სიცხე. მაგრამ მე ისე აუწევს ხოლმე. კარგი, შეტყობინება გადავეცი. რამდენი ხანია რაც ტემპერატურა აქვს? 3 დღეა უკვე. თავის ტკივა კიდევ. რაიმე ქრონიკული დაავადება ხომ არა აქვს? არა. კარგი, გადავეცი და ტელეფონთან ყურადღებით იყავი. დაელოდე. მოვა ბრიგადა. კარგად, დაგემშვიდობები. არაფერს.